ტექნოლოგიური პროგრესის მიუხედავად, ბევრი კომპანია ჯერაც ცალკეულ და არაერთგვაროვან სისტემებს იყენებს. გაყიდვებისთვის კომპანიები CRM პლატფორმებს, ფინანსებისთვის Excel-ის ფაილებს, საწყობის მართვისთვის კი სპეციალიზირებულ ხელსაწყოებს იყენებენ. ხშირად ეს მიდგომა სიახლის შიშს და მიჩვეული ჭირის ფენომენს უკავშირდება, მაგრამ ეს გზა კომპანიისთვის ზარალიანია. მიუმფანტული მიდგომის საპირწონედ არსებობს ყველაფრის ერთ სივრცეში გაერთიანების გზა, რომელსაც ERP სისტემის სახელით ვიცნობთ. ეს სისტემა ყველა მნიშვნელოვან ბიზნეს პროცესს ერთ სივრცეში აერთიანებს, მათ შორისაა ფინანსები, გაყიდვები, შესყიდვები, დოკუმენტბრუნვა, მარაგების მართვა, HR-ი, პროექტები და ასე შემდეგ. ამჯერად ბიზნესის მართვის ამ ორ ძირითად მიდგომას შევადარებთ და დავადგენთ, თუ რომელია უკეთესი თქვენი ბიზნესის განვითარებისთვის. ცალკეული სისტემების გამოყენებისას თითოეულ დეპარტამენტს საკუთარი მონაცემების შეგროვება უწევს, რაც ხშირად დუბლირებას ან აცდენაც იწვევს. შედეგად კომპანიაში ჩნდება ინფორმაციული ბურუსი, რომელიც აფერხებს მართვის პროცესს, ართულებს დაგეგმვას და ზრდის შეცდომების ალბათობას. ერთიანი ERP სისტემა კი ამ ყველაფერს აწესრიგებს, რადგან ინფორმაცია ხდება გამჭვირვალე, განახლებადი და ყველასთვის ხელმისაწვდომი. ამასთან ბიზნესის რამდენიმე განსხვავებულ სისტემაზე დაყრდნობა მოითხოვს როგორც ტექნიკურ, ისე ადამიანურ რესურსებს. თითოეული სისტემა საჭიროებს ინდივიდუალურ ლიცენზირებას, მხარდაჭერას, უსაფრთხოების დაცვას, მართვას და პერსონალის გადამზადებას. ამ ყველაფრის გათვალისწინებით ERP სისტემის დანერგვა არის არა ხარჯი, არამედ სტრატეგიული ინვესტიცია, რადგან მისი წყალობით თითოეული ფუნქციისთვის ცალკეული პროგრამები აღარაა საჭირო, ვინაიდან ყველაფერი ერთი პლატფორმიდან იმართება. საინტერესოა, რომ არაერთი კომპანია, სადაც გარკვეული სისტემები ინერგება, მაინც სანახევროდ გაციფრულებულად რჩება, რაც ნიშნავს, რომ კომპანიაში ტექნოლოგია არასრულფასოვნად არის დანერგილი. ასეთი განახლება ქმნის შთაბეჭდილებას, რომ კომპანიაში რაღაც ახალი დაინერგა, მაგრამ მას სარგებელი არ მოუტანია. ERP სისტემის სწორად დანერგვისთვის Proxima Solutions-ის გუნდი კლიენტებს განსხვავებულ მიდგომას თავაზობს, რომელიც შესწავლის და ტექნიკური აღჭურვის ყველა ასპექტს აერთიანებს. 11 წლის განმავლობაში Proxima Solutions ყველა პროექტი 100%-იანი წარმატებით აქვს განხორციელებული, ხოლო მის პორტფელში შევხვდებით ისეთ კომპანიებს, როგორებიცაა GVP, IDS Borjomi, Telmico, Galten Tagardi, Global Beer Georgia, Mega Holding და ფრანგული CFAO. საერთო ჯამში ERP სისტემა მხოლოდ მაშინაა ჭეშმარიტი სარგებლის მომტანი, როცა ის ზუსტად ერგება ორგანიზაციის ყოველდღიურ რეალობას. სწორედ ასე იქმნება ბიზნეს მოდელი, რომელშიც დრო, რესურსები და ადამიანური შრომა ეფექტიანად ნაწილდება, გადაწყვეტილებები სანდო მონაცემებზე დაყრდნობით მიიღება და მოხმარებელთა გამოცდილება უმჯობესდება.